ეროვნულმა ბანკმა ქართული ფულის თემაზე შემოქმედებითი ღია კონკურსის 20 გამარჯვებული გამოავლინა. მოსწავლეებს უნდა დაეხატათ, გამოეძერწათ ან მათთვის სასურველი ნებისმიერი მასალისგან შეექმნათ 100 ლარის ნომინალის ბანკნოტი ან მონეტა. კონკურსი ახალგაზრდების ფინანსური საკითხებით დაინტერესებას, ასევე ეროვნული ბანკის ისტორიისა და მნიშვნელობის შესახებ დიალოგის წახალისებას ისახავდა მიზნად და ის საქართველოს ეროვნული ბანკის დაარსების 100 წლის იუბილეს მიეძღვნა. კონკურსის შესახებ საუბარს უკვე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ. მარიამ გუნიავა, საქართველოს ეროვნული ბანკის ფინანსური განათლების განყოფილების უფროსი და ბეკა ბურდული, კონკურსის ერთ-ერთი გამარჯვებული. დილამშვიდობის მოგესალმებით. ძალიან გვიხარია, რომ რა თქმა უნდა ამას ადამიანებმა მიიღეს აი ამ კონკურსში მონაწილეობა და რამდენად მნიშვნელოვანი იყო ჩვენ თქვით თავში, რომ რატომაც იყო მნიშვნელოვანი, მაგრამ უფრო დეტალურად. დიახ, პირველ რიგში მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. საქართველოს ეროვნული ბანკისთვის ფინანსური განათლება ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა. ჩვენ არაერთ ღონისძიებას ვახორციელებთ იმისთვის, რომ თლიან მოსახლეობაში, მათ შორის ბავშვებსა და ახალგაზრდებში წავახალისოთ დიალოგი ფულის მნიშვნელობის, პირად ფინანსების მართვის, სამომხმარებლო საკითხების გარშემო. სწორედ აი ამ დიალოგის წახალისებას ემსახურებოდა აღნიშნული კონკურსიც. ასეთი ტიპის კონკურსი ჩვენ საქართველოში მეორედ გამოვაცხადეთ, ანუ ღია შემოქმედებითი კონკურსი მოსწავლეებისთვის მეორედ გამოვაცხადეთ და მასში მონაწილეობის მიღება მთელი ქვეყნის მასშტაბის ნებისმიერი სკოლის მეორედან მეშვიდე კლასის ჩათვლით მოსწავლეებს შეეძლოთ. და მოსწავლეები რა გამახსენეთ, პირდაპირ ბექასთან რომ გადავინაცოთ, ბექა რა გააკეთე შენ აი აქედან, რომელია შენი ნამუშევარი და რითი გაიმარჯვე რომ გაჩვენ? აი აქ. აი აქ ახაც მოდი მაყურებელს რომ დავხსნათ პერანგი და მაყურებელს უკეთესად ვაჩვენოთ შენი მაისური. ეს არის 100-ლარიანი ბანკნოტი, რომელზეც ვისაუბრეთ, რომ უნდა შეგექმნა კონკურსის ფარგლებში. ხო, პერანგი იყოს, არ გაიხადა. იყოს, არ გაიხადა, მე მგონი უკვე ჩანს. რომ გითხრა, თან აგვიღწერო რა ხდება, ხო? კუპიურაზე რა არის დატანილი? ესე იგი, ვაჟაფშაველა არის ზედანახატი 100-ლარიან კუპიურაზე და ქვემოთ მოყვეს ბექამ თვითონ. ზედანაწილზე არის გამოსახული ვაჟაფშაველა. რომელიც ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი მწერალია, ხოლო უკანა მხარეს გამოსახული არის მისი ერთ-ერთი ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ნაწარმოები, შლის ლუკრის ნაამბობი და მის გვერდზე არის სამება. რა ის მის გვერდზე ბოდიში? სამება. აა, გასაგები. ანუ ყველა ის ქართული შტრიხები დაიტანა ბექამ, რაც მისთვის მნიშვნელოვანი იყო, ხო? იმიტომ რომ ახსენა, რომ ვაჟებშალო საყვარელი მწერალი არის. ეს შენ თვითონ მოიგონე თუ რამე თემატურად მოქცეს აი ეს თვითონ მოიგონე, ანუ არ უნდა გოგემეორებინა ის დიზაინი, რომელიც ახლანდელ კოპიურებზეა გამოსახული. სულ რამდენი მონაწილე ყავდათ კონკურსში? წელს 113-მა ბავშვმა შემოიტანა თავისი ნამუშევარი. აღსანიშნავია, რომ შარშანდელ კონკურსთან შედარებით წელს უფრო მეტი რეგიონიდან მივიღეთ ნამუშევრები, რაც ნიშნავს, რომ რეგიონალური დაფარვა, ასე ვთქვათ, კონკურსის და პოპულარობა უფრო მაღალია წელს, რაც ძალიან სასიხარულოა ჩვენთვის. სხვადასხვა თემატიკის ნამუშევრები შემოიტანეს, სხვადასხვა მასალისგან იყო შექმნილი. ჩვენ მივიღეთ როგორც ნახატები, რომლებიც იყო შესრულებული როგორც აღებავის, ისე ვთქვათ, ფანქრით ან კალმით, ასევე მივიღეთ თექაზე შესრულებული ნამუშევრები პლასტელინით, თაბაშირით, თიხით და ერთ-ერთი ასეთი ნამუშევარიც მოვიტანეთ დღეს თქვენთან. კი. მე განსაკუთრებით მომეწონა და მიხარია, რომ ბექას თანატოლებს მოწონთ და იციან ისტორია, როგორიც არის მაგალითად მარო მაყაშვილი, იგივე ამბროსი ხელაია და ნოე ჟორდან, ანუ უერთი მეტაყაიშვილი უფრო სწორედ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც ალბათ ყველაზე მთავარი მიზანი იყო აი ამ კონკურსის, ასე ვთქვათ. წელია რაც კონკურსი იმართება. მეორე წელია რაც ამ ტიპის კონკურსი იმართება, თუმცა წელს განსაკუთრებული პირობები ქონდა, ასე ვთქვათ, რადგან ეროვნული ბანკის 100 წლის იუბილეს ეძღვნება, ჩვენ შევზღუდეთ მონაწილეები იმ კუთხით, რომ აუცილებლად უნდა გამოესახათ 100 ლარის ნომინალის მონეტა ან ბანკნოტი და აუცილებლად ეს უნდა ყოფილიყო საკუთარი დიზაინით შექმნილი. ანუ შარშან ჩვენ მივიღეთ უკვე არსებული დიზაინის ბანკნოტები და მონეტები და წელს უკვე ეს ამ კუთხით შევზღუდეთ, რომ თმიანად, ასე ვთქვათ, აქცენტი გაგვეკეთებინა უფრო ბავშვების შემოქმედებით. საბოლოოდ რითი მთავრდება გამოვა ეს მონეტა, ასე ვთქვათ, აი ასეთი გამოსახულებით თუ უბრალოდ შემოქმედებითი? ხო, იქნება უფრო სამახსოვრო და სიმბოლური დატვირთვა აქვს, თუმცა ახლა ამჟამად ეს ნამუშევრები, გამარჯვებული ბავშვების ნამუშევრები ეროვნულ ბანკში არის გამოფენილი, ვისაც აინტერესებს შეუძლია მოვიდეს და ნახოს ეს. ჩვენ შარშანდელი კონკურსის გამარჯვებულთან ნამუშევრები ჩვენს წლიურ ანგარიში ჩავრთეთ სპეციალური ჩანართის სახით. ფიქრობთ, რომ შესაძლოა მომავალში საუკეთესო ნამუშევრები გამოუშვათ თალკე პუბლიკაციის სახით, იმიტომ რომ ნამდვილად გვინდა, რომ ნორჩი მხატვრები წავახალისოთ ამ კუთხით. ძალიან საინტერესო ნამუშევრები ჩავარდა. ბეკა, იმედი გქონდა თუ არა, რომ გაიმარჯვებდი? კი, მქონდა, იმიტომ რომ ანუ ვიცადი, რომ ძალიან ბევრი ადამიანი არ იღებდა მონაწილეობას და არ ვიცი, ჩემი არჩევნის მიხედვით ვაჟაფშაველა არ დავხატე,
მეგონა რომ ავიგებდი, იმიტომ რომ რეალურად გეგონა რომ შენი მუზა გამოიმარჯვებდა ხა როგორც მივხვდი. ანუ ვაჟას ხევს მოუგებდა, ამაში იყო დარწმუნებული. თუმცა ძალიან სერიოზული კონკურენტები ყავდა, როგორც სხვა ნახატებიდან დავიგეთ. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა.